მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგაშვილი გიორგი, 4 წიგნის ავტორი, სხეულის ენის ექსპერტი და ფსიქოლოგი. დღეს მინდა გესაუბროთ სამ საიდუმლო ნიშანზე, მოსწონხარ თუ არა გოგოს. პირველი, ეს გახლავთ თვალებში ყურება. უყურეთ გოგონას თვალებში, თუ ის თვალებს ქვემოთ დახრის, ესე იგი მოსწონხართ. ხოლო თუ გვერდზე გაიხედავს მარცხნივ ან მარცხნივ, არ მოსწონხართ და თქვენით არ არის დაინტერესებული. მეორე საიდუმლო ნიშანი, ეს გახლავთ თვალის გოგების გაფართოება. როდესაც გოგონას შეხვდებით, დააკვირდით, თუ მისი თვალის გოგები გაფართოვდა, ის თქვენით დაინტერესებულია და მოსწონხართ. ხოლო თუ იგივე ზომის დარჩა, არ მოსწონხართ. და მესამე საიდუმლო ნიშანი, ეს გახლავთ ფეხის თქვენი მიმართულებით გადაჯვარე დინება. გოგონა, რომელიც თქვენს გვერდით ზის და მას ფეხი თქვენი მიმართულებით აქვს გადაჯვარე დინებული, მაშინ ის ქვეყნის ცნობიერად გეუბნებათ, რომ თქვენით დაინტერესებულია. დღეისათვის სულ ეს იყო დამატებითი ინფორმაცია. რომანტიკული სხეულის ენის შესტების და სხვა სხეულის ენის შესტების შესახებ შეგიძლიათ იხილოთ ჩემს წიგნებში. ყველას გისურვებთ წარმატებებს რომანტიკულ ურთიერთობებში და ცხოვრებაში.